ხელისუფლებაში მათ დიქტატურაზე და ნაპოლეონ ბონაპარტზე როგორც პირველი კონსული და როგორც იმპერატორი. ფაქტობრივად მისი მართველობა არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფრანგებისთვის და არა მარტო ფრანგებისთვის, ზოგადად ნაპოლეონმა ახალი ეპოქა მოიტანა, რასაც ნაპოლეონის ეპოქა ქვია და შესაბამისად დღეს შევეცდები ამ საკითხებს ნათელი მოფრინო. Და რატომ საფრანგეთის რევოლუცია? იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული თემა აღსაქმელად და მოგეხსენებათ ბევრ ნაწილად დავყავი, რომ მცირე მასალა მომეცვართ ლაივზე არ დაღლილიყავით და შესაბამისად ისე აგვეხსნა. Კარგით. Მაშასადამე დღეს, როგორც გითხარით, უკვე ვისაუბრებთ ჩვენ უშუალოდ იაკობინელთა დიქტატურაზე, რა თქმა უნდა, ილუსტრაციებით და ყველაფრით, რაც კი საჭირო ამისთვის, და შეგახსენებთ უბრალოდ წინა მასალას, რაც ჩვენ ავხსენით. ეს იყო უშუალოდ ლუი მე-16-ის თავის კვეთა გილიოტინაზე და ამით დავასრულეთ, ხო? Და ჩვენ ახლა უკვე უშუალოდ ვაგრძელებთ იაკობინელთა დიქტატურის დასაწყისი, როცა უკვე დაიწყო. მოგიხსენებათ თქვენ, რომ ჟირონდისტებმა მეფის სიკვდილით დასჯას არ დაუჭირეს მხარი და ფაქტობრივად აქედან დაიწყო უკვე ყველაფერი, მათ წინააღმდეგ გამოსვლები და ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე იაკობინელთა დიქტატურის დაწყებაც. საღამშვიდობის ლიზი. ხო, ფაქტობრივად იაკობინელთა დიქტატურამ ყველაფერი თავდაყირა დააყენა იმ მიმართულებით, რომ ამ ძალამ შეცვალა ეგრეთ წოდებული აბსოლუტიზმი, რომელმაც სრულიად სხვაგვარი მიმართება შექმნა. კერძოდ, რა იგულისხმება, თუ იყო აბსოლუტიზმი და მეფე ედგა სათავეში, ეხლა დამყარდა იაკობინელთა დიქტატურა. ყოველ შემთხვევაში იწყება, ახლა უნდა დავამყაროთ, ჩვენ ხო ისევ იგივე პროცესს გავდივართ და ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე შემდგომში ძალიან დიდი გამოსვლები. მოკლედ, პირდაპირ რომ დავიწყო და პრეზენტაცია გაჩვენოთ, ესე იგი, სიტუაცია არის შემდეგი: ჟირონდისტები არის მემარჯვენე ძალა, მას შემდეგ რაც ჟირონდისტებმა ფაქტობრივად მეფის სიკვდილით დასჯას არ დაუჭირეს მხარი,
მნიშვნელოვნად შეირხა მათი უფლებები და მიზეზები თუ რატომაც კიდე უფრო წინააღმდეგობაში მოვიდნენ მის წინააღმდეგ იყო ის რომ როიალისტები ძლიერდებოდნენ სხვადასხვა პერიფერულ ზონებში ფრანგულ პერიფერიულ საფრანგეთის პერიფერიულ ზონებში ამავდროულად სანკიულოტებს სურდათ პურზე მაქსიმუმი ფასის დამყარება კერძოდ აქ იგულისხმებოდა ის რომ ეს ყველაფერი პირდაპირ იყო მიმართული იმისკენ რომ ერთი ფასი ქონდა პურს და აღარ ყოფილიყო მისი გაძვირება უფრო მეტად ამას ისიც დაემატა რომ ვანდიაში ფაქტობრივად 1799 წლის 11 მარტს აი აქ დაახლოებით მოხდა რა ეროვნულმა არმიამ ფრანგულმა ეროვნულმა არმიამ ძალიან დიდი მარცხი განიცადა ბრიტანელებთან და ნიდერლანდელებთან წინააღმდეგ ბრძოლაში და ფაქტობრივად ფრანგულ არმიას დამარცხებაზე ემატებოდა და ცხადია ამ ყველაფერს პარიზელი სანკიულოტები რომლებმაც რაღაცნაირად გადააგორეს ეს მეფის აბსოლუტისტური მართლობა აღარ შეეგუებოდნენ არც ჟირონდისტების მემარჯვენე ძალის ასეთ თვითნებობას და ხარს უჭერდნენ ყველანაირად ეს სანკიულოტები ანუ ვინ ჩვენ უკვე ვახსენეთ წინა გაკვეთილზე სანკიულოტები ანუ ფრანგი მოსახლეობა ფაქტობრივად იყო მთავარი ძალა ხო აი 1793 წლის 2 ივნისს უკვე მოხდა თელი დიდი უფრო მასშტაბური აჯანყება კერძოდ ჟირონდისტებმა ანუ დაახლოებით 8000-მა შეიარაღებულმა მოქალაქე და გვარდიელმა რომელიც არსენალშიც იყო უშუალოდ ქვემეხებით კონვენტში შეიჭრნენ და დააპატიმრეს 29 წამყვანი ჟირონდისტი ეს სანკილოტები შეიჭრნენ ცხადი ამ სანკილოტებს სათავეში მთის პარტია ანუ იაკობინელები ედგნენ და მთის პარტიის ხელში გადავიდა ყველაფერი მას შემდეგ რაც უშუალოდ დააპატიმრეს ჟირონდისტები და ეს ჟირონდისტების დაკავებას მოყვარა უკვე როგორც გითხარით მაქსიმილიან რობესპიერის სათავეში მოსვლა მას მის მეგობარ ჟან პაულ მარატთან ერთად რომელიც პუბლიცისტი მწერალი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გაზეთი ჰქონდა მას აგერ არის ჟან პაულ მარატი აგერ მაქსიმილიან რობესპიერი და ფაქტობრივად იაკობინელთა ახალი ხელისუფლება შეიქმნა მოექცა ეს უკანასკნელი მაქსიმილიან რობესპიერი და ჟან პაულ მარატი სანკიულოტების წნეხის ქვეშ მოგეხსენებათ და ხას უსვავ კიდევ ერთხელ რომ სანკიულოტები იყვნენ მოსახლეობის ყველაზე უღარიბესი ფენა რომლებიც ამ შემთხვევაში ატარებდნენ ერთგვარ სანკიულოტ სიტყვასიტყვით კიულოტის გარეშე გულისხმობს და ფაქტობრივად ეს იყო ღარიბი პარიზელი მოქალაქეები რომლებიც საკუთარი სოციალური სტატუსისა და ქონებრივი მდგომარეობის ხაზგასასმელად არ იცოდნენ იმ დროინდელი მოდის ასე ვთქვათ ჩარულებს რაც იყო გავრცელებული და სპეციალური ჩასაცმელი ჰქონდა. სწორედ აი ეს საზოგადოება უჭერდა მხარს მთის პარტიას იაკობინელებს, იგივე მაქსიმილიან რობესპიერს და ჟან პაულ მარატს და სწორედ მათ დაიწყეს უკვე 1793 წლის 24 ივნისს მათ მიიღეს ეგრეთ წოდებული აღმა ეს იყო რესპუბლიკური კონსტიტუცია და ამ რესპუბლიკურ კონსტიტუციაში ფაქტობრივად დაიწყო რა ანუ ეს იცავდა სახალხო სუვერენიტეტის პრინციპს ფაქტობრივად აღმასრულებელი ხელისუფლება იგივე აღმასრულებელი საბჭო იგივე National Assembly აქ რაც გიწერიათ უკვე ირჩევდა და აკონტროლებდა ნაციონალური ასამბლეა აკონტროლებდა აღმასრულებელ საბჭოს რომელიც 24 წევრისგან შედგებოდა და აქ იყვნენ კიდევ სამოქალაქო მსახურნი ქალაქის დეპარტამენტში რომლებიც მსახურობდნენ ესენი უშუალოდ არჩეული იყვნენ მოსახლეობის 21 წლის ზემოთ ადამიანებისგან კერძოდ კაცებისაგან რომლებიც ამ შემთხვევაში ძირითად ძალას წარმოადგენდა ამავდროულად ეს ნაციონალური ასამბლეა აკონტროლებდა სააპელაციო სასამართლოსაც და მოსამართლეები რომლებიც აქ იყვნენ ისინი უშუალოდ არჩეული იყვნენ ასევე ფრანგი მოსახლეობის სანკიულოტების
ადამიანების 21 წლის ზემოთ ასაკის ადამიანებისგან და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა სახალხო სუვერენიტეტმა უფლებები იაკობინელებმა ფაქტობრივად ადამიანის უფლებების დეკლარაცია სოციალური უფლებებით აქ კერძოდ იგულისხმება შრომისა და განათლების უფლებები მიენიჭა და განავრცოდა ამაში ძალა ამავდროულად ძალაში რჩებოდა ის დამფუძნებელი კრების მიერ 1791 წლის ივნისი, რომელიც მიღებული გაფიცვებისა და კანონი გაფიცვებისა და მუშების პროფესიული გაერთიანების შექმნის შესახებ და ესეც ამოქმედდა და ფაქტობრივად სანკივლოტების რევოლუცია და მათი იდეების განხორციელება დაიწყო. აქ ახლა უნდა აღვნიშნოთ ერთი საინტერესო ფაქტი, ანუ სახელმწიფო სათავეში წარმოიდგინეთ, რომ დღეს რაღაც საქართველოში მოვიდეს ისეთი საზოგადოება, ვინც მოსახლეობის 96%-ს იდეებს გაატარებს უშუალოდ სახელმწიფო სისტემაში. ასეთი საზოგადოებამ ჩაიგდო ისეთი პარტიული თავმჯდომარე მაქსიმილიან რობესპიერი ხელში, რომელმაც ეს იდეები გაატარა, ანუ სანკივლოტების რევოლუცია დაიწყო და ფაქტობრივად მათმა ზეწოლამ უკვე სრული არეულობა ანარქიული სიტუაციების შექმნა თვითონ საფრანგეთში. ახლა რა იგულისხმება აქ? ფაქტობრივად რადიკალური ჯგუფები, რომლებსაც ცოფიანების სახელით იყვნენ ცნობილი, ეს იყო ყოფილი მღვდლის ჟაკ რუს იდეების გამტარებელი პოლიტიკური ჯგუფი, აი ამ ადამიანს ჟაკ რუს უჭერდნენ მხარს უშუალოდ სანკივლოტების გარკვეული ნაწილი და სურდათ ამ მათი იდეების გატარება სანკივლოტების მხრიდან რობესპიერს კერძოდ, ხო? აქ რა იგულისხმება? ანუ აქ იგულისხმება ის, რომ ეს რადიკალური ჯგუფი ცოფიანები, რომელიც ყოფილი მოგლის ჟაკ რუს იდეების გამატარებელები იყო, ყველა სახის საქონელზე ფასების მაქსიმუმს აწესებდა, ამავდროულად მას სურდა ხალხისა და რევოლუციის მტრების სიკვდილით დასჯა და ფაქტობრივად მათი ქონების კონფისკაცია და ღარიბებისთვის განაწილება. ფაქტობრივად სანკივლოტები უკმაყოფილონი იყვნენ საზოგადოებრივი ხსნის კომიტეტის საქმიანობითაც და ეს საზოგადოებრივი ხსნის კომიტეტის საქმიანობის სათავეში იდგა, როგორც იცით, დალტონი, ხო? და ეს დალტონი ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი იყო, ამაზე უკვე წინა ლაივებში ვისაუბრეთ და საზოგადოებრივი ხსნის კომიტეტის თავმჯდომარე დალტონი უკვე 1793 წლის ივლისში კომიტეტის თავმჯდომარით იცვლება რობესპიერი და ფაქტობრივად დაიწყო უკვე ხსნის კომიტეტის დაიმორჩილა უკვე რობესპიერმა და ფაქტობრივად უკვე სექტემბერში ამას მოხვა კანონი დიდი მაქსიმუმის შესახებ, რაც ის ითვალისწინებდა ასევე მაქსიმუმს ხელფასებზე. ფაქტობრივად დაწესდა მაქსიმალური ხელფასები თითქმის ყველა მიმართულებით. ამ ყველაფერმა ცხადია გამოიწვია ის, რომ მოსახლეობა კმაყოფილი იყო, მაგრამ ისე დაიწყო დიდი ტერორის ხანა, რომ ვერც ვერავინ გაიგო. ფაქტობრივად სანკივლოტების უშუალო ზეწოლის შედეგი იყო ისიც, რომ 1793 წლის სექტემბერში იაკობინელებმა დღის წესრიგში დააყენეს ტერორი, როგორც ასეთი, და დაიწყო ამ ტერორის ამოქმედება, დიდი ტერორის ხანა, დიქტატორული ძალმომრეობა, ამიერიდან ფაქტობრივად ჩვეულებრივ თავის თავად მოვლენად იქცა ეს ტერორი და აქ იგულისხმება ის, რომ სექტემბერში გამოსცეს დეკრეტები, ეს დეკრეტები იყო არაკეთილ სინდისიერ პირთა შესახებ, რაც ითვალისწინებდა იმას, რომ ნებისმიერი, ვინც ვერაგობით ან ძალადობით საფრთხეს უქმნის საზოგადოებრივ თავისუფლებას, ვინც მეფის ხელისუფლების აღდგენას უჭერს მხარს, ან ვინც სახალხო წარმომადგენლობა შეურაცხყოფს, ან ვინც ბრძოლა წააგო, ან რაღაც ასეთი მსგავსი არაკეთილ სინდისიერ საქმეს იდენდა, ასეთი პირები ყველა დეკრეტირებული უნდა ყოფილიყვნენ და დაესაჯათ. და ვინც ამას არ გასცემდა, ხო, ფაქტობრივად დამნაშავედ იყო გამოცხადებული და ეს დამნაშავეობა და ბოდიში ჩაშვება, როგორც ასეთი, რევოლუციურ სიქველად გამოცხადდა და ფაქტობრივად ოქტომბერში დაიწყო მთელი რიგი დაპატიმრებების ხანა. ანუ
უნდა ითქვას ისიც, რომ აი ეს საზოგადოებრივი ხსნის კომიტეტი, რომელსაც დალტონი შემდგომ უკვე რობესპიერი ედგა სათავეში, შეიცვალა მის ქვემდგომი ფენით უშიშროების კომიტეტით და ფაქტობრივად 1793 წლის 27 ივლისიდან კიდევ ერთმა ცუდმა მოსავალმა, რომელმაც ეკონომიკური კრიზისი გამოიწვია, რევოლუციური ლიდერები, კერძოდ რობესპიერი, ძალიან რთულ მდგომარეობაში იყვანა და აი სწორედ აქედან დაიწყო უფრო მკაცრი 12 კაციანი, აი აქ რაც მაქვს მე მონიშნული და ამ თქვენთვის გამზადებული 12 კაციანი დიქტატურა დაიწყო მაქსიმილიან რობესპიერის მეთაურობით და ფაქტობრივად ამას მოჰყვა მთელი რიგი და გილიოტინაზე აყვანა მოსახლეობის. დაახლოებით 1793 წლის სექტემბრიდან სიკვდილით დასაჯეს დაახლოებით 500 ადამიანი, ბოდიშით, გილიოტინაზე აიყვანეს დაახლოებით 40,000 ადამიანი, ხოლო დაახლოებით 500,000 ადამიანი დააპატიმრეს და ამ ყველაფერს მოყვა ის, რომ აი ამ 500,000-დან რამდენიმე კიდევ იყო სიკვდილით დასჯით მოლოდინში და მათ შორის ემსხვერპლა, ეს იყო 1793 წლის სექტემბერ-დეკემბერი, როცა მარი ანტუანეტა უშუალოდ ლუი მე-14-ის მეუღლე, დედოფალი მარი ანტუანეტა მოჰკვეთეს თავი. ძალიან საინტერესოა ეს მარი ანტუანეტას სიკვდილმისჯილი დედოფლის უკანასკნელი წერილი მისი მეუღლის, ეს იყო ლუი მე-16-ის დის პრინცესა ელიზაბეთ ბურბონისადმი და ასე წერს: ჩემო დაუკ წერთ უკანასკნელად, ახლახანს გამომიტანეს სასიკვდილო განაჩენი, მაგრამ ჩემთვის ეს სამარცხვინო სიკვდილი კი არა, სიკვდილი დასჯა სამარცხვინო მხოლოდ დამნაშავეთათვის. თქვენს ძმასთან შეერთების შესაძლებლობა მასავით უდანაშაულო ვიმედოვნებ უკანასკნელ წუთებში, მასავით გამოვიჩენ სულის სიმტკიცეს. მშვიდად ვარ ისევე, როგორც სუფთა სინდისის ადამიანები არიან ხოლმე. Ну, აი ამ წერილში ისეთი დეტალურად აღწერილი გარკვეული განცდები მარია ანტონუეტასი, რომ აქ ხაზი, აი კიდევ ერთხელ იკვეთება იაკობინელთა ასეთი დიქტატურა, რომელიც უსამართლოდ ძალიან ბევრ ადამიანს სჯიდა და თავს კვეთდა. ანუ გილიოტინა იყო ერთგვარი შაფოტი, რომელიც ამარაგებდა, რომელიც იყო მომარაგებული ფრანგი უდანაშაულო ხალხისგან, ვინც კი აი რაღაცას იტყოდა იაკობინელების წინააღმდეგ, ესევე ჩაშვებული იქნებოდა ვიღაცის მიერ და ფაქტობრივად დაჭერილი იქნებოდა, შემდგომში უკვე მას თავს მოკვედნენ. ანუ ამ ყველაფერმა ძალიან რთული ფონი შექმნა. ის, რაც აბსოლუტიზმის დროს იყო, უფრო ორმაგად, უფრო რთული მდგომარეობა შეიქმნა და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა, აი რობესპიერის სიტყვებით ამას მოწმობს, ისეთი ადამიანები ყავდა ზოგადად მაქსიმილიან რობესპიერს მის გარშემო, რომ ფაქტობრივად შექმნა სრული მარაზმი მიმართულებით. კერძოდ, ტერორი იყოს დღის წესრიგი სიტყვებით, ტერორი სხვა არაფერია, თუ არა სამართლიანობა, სწრაფი, მკაცრი, მოუქნელი მდგომარეობა. ესა რობესპიერის სიტყვები და აი ზოგი ადამიანი ამართლებს ხოლმე, რომ მაქსიმილიან რობესპიერმა ფაქტობრივად ყველაფერი გაასხვაფერა და ახლებურად, ანუ განავითარაო, ზოგი ამბობს ხოლმე, მიც აი ამ თემაში არის უფრო კარგად ჩახედული, მაგრამ ეს წარმოიდგინეთ, 40,000 ადამიანი და ეს ციფრები მხოლოდ ციფრებად არის ჩება, რეალურად რომ წარმოიდგინოთ უცბად, რომ გილიოტინაზე ადის და თავი ეკვეთება ძალიან ბევრ უსამართლო ადამიანს, მხოლოდ იმის გამო, რომ ამ პარტიას, იაკობინელთა პარტიას, რომელსაც რობესპიერი უდგა სათავეში, აკრიტიკებს, არის სრული დიქტატურა, ხო, რის წინააღმდეგაც ფრანგი მოსახლეობა იბრძოდა. ზოგიერთი ისტორიკოსის, ასე ვთქვათ, იდეით ფაქტობრივად ეს დიქტატურა გახდა მანიპულირებელი შემდგომი პარტიებისა და ასეც მოხდა, კი არ გახდა, იყო საბოლოო ჯამში თუნდაც დაწყებული კომუნისტური პარტიიდან დამთავრებული ფაშისტურ პარტიამდე და 1793 წლის ოქტომბერში და 1794 წლის ივნისში, ხო, კარლ მარქსი მისი ოცნების ასრულებაზე მუშაობდა. ეს იყო მშრომელთა რევოლუცია, საფრანგეთის რევოლუციაზე კერძოდ, და ის უშუალოდ ემსახურებოდა რუსეთის რევოლუციას, ჩინეთის რევოლუციას, კუბის რევოლუციას. ანუ მან, მარქსმა შექმნა ამ იდეაზე 1793 წლის ოქტომბრიდან ივნისამდე
არსებულ დიქტატურაზე დამყარებული მმართველობა, რომელიც გაატარეს კომუნისტებმა და ფაშისტებმა უფრო მძაფრად გააკეთეს ეს. ანუ ეს რევოლუციური ფონი საფრანგეთის დიდი რევოლუცია არ იყო მხოლოდ რევოლუცია ხალხის ხმისა, ეს იყო დიქტატურის ისეთი მაღალი დონის დიქტატურა, რაც რობესპიერმა დაამყარა, რომელმაც შემდგომში საფუძველი დაუდო კომუნისტურ დიქტატურას და ფაშისტურ დიქტატურას, კერძო ჩინეთში, რუსეთში, კუბაში. ყველა მარქსმა ეს ყველაფერი უფრო განავითარა. ანუ წარმოიდგინეთ, რობესპიერის დიქტატურის კიდევ კუბური ხარისხი რომ წარმოიდგინოთ, როგორი რთული იქნებოდა, ხო? და ფაქტობრივად ეს რევოლუციები განავრცეს შემდგომმა მართველებმა. ვინ იყვნენ ესენი? აგერ თქვენ ხედავთ კასტრო, ფიდელ კასტრო, რომლებიც აი ამ მიმდინარეობას, დიქტატურას, როგორც ასეთი ავრცელებდნენ, ლენინი, ხო? და ეს ყველაფერი არის ერთგვარი აქსიომა, რომელიც ჩამოაყალიბა მაქსიმილიან რობესპიერმა, ხო? ეს არის დიდი ტერორის შედეგი. ამას ისიც უნდა დავუმატოთ, რომ 1793 წლის 23 აგვისტოს დაიწყო მასობრივი გაწვევა, პროექტი ფერმერებისთვის, ეს იყო მარცვლეულის წართმევა და ფასების დაფიქსირება, რაც კერძოდ იაკობინელებს, მაქსიმილიან რობესპიერს დაეხმარა აი ამ რესპუბლიკური მდგომარეობის შენარჩუნებაში და დიქტატურის შენარჩუნებაში. ამას ვანტოზის დეკრეტები ქვია მეორენაირად და უნდა ითქვას, რომ ცხადია, ამ ყველაფერს მოჰყვებოდა ერთგვარი წინააღმდეგობა. აქ რა გამოიხატა ამ წინააღმდეგობაში? 1794 წელს, როცა ვანტოზის დეკრეტები გამოიცა, რობესპიერს უკვე გამოუჩნდნენ, ანუ აი ამ დიქტატურას უკვე საფუძველი შეერყა, როგორც ასეთი გამოუჩნდნენ. მოწინააღმდეგეები ესენი იყვნენ: ებერტი და ებერტისტები, რომლებიც რობესპიერის დიქტატურის გამკაცრებას მოითხოვდნენ, და აქეთ იყო უკვე დანტონი და დანტონისტები, პოლიტიკის შერბილებას მოითხოვდნენ რობესპიერისა. საბოლოო ჯამში 1794 წლის ივნისში, უბრალოდ მარტსა და აპრილში, ჯერ გილიოტინაზე აიყვანეს რობესპიერმა ებერტი და ებერტისტები, შემდგომ უკვე დანტონი და დანტონისტები. 1794 წლის აპრილში ჭაობი იყო ის ძირითადი პარტია, რომელიც ნეიტრალურ პოზიციას იმარჩუნებდა, და საბოლოო ჯამში აი ამ პროცესების, აი ეს ორი მოწინააღმდეგე პარტია, რომ ძალიან სწრაფად დაესაჯათ, 1794 წლის ივნისში სიკვდილით დასჯის პროცედურის დასაჩქარებლად რობესპიერმა შეიმუშავა და გამოსცა კანონი რევოლუციური ტრიბუნალის რეორგანიზაციის შესახებ, და ამ კანონით ფაქტობრივად უქმდებოდა ბრალდებულთა წინასწარი დაკითხვა და დამცველის ინსტიტუტი. წარმოიდგინეთ, ეს როგორი რაღაცაა. ანუ გააუქმეს სასამართლო ფუნქცია, ჩამოიშალა სასამართლო ზე გატანილი კონკრეტული საქმე, არც დამცველი ყავდა, ვიღაცა დაგიჭერდა, გეტყოდა, დამნაშავე ხარ შენ რობესპიერის წინააღმდეგ გამოთქმულ რაღაც ბრალდებაში და პირდაპირ სიკვდილი გემუქრებოდა. ანუ შენ არავინ აღარ გიცავდა. რეალობაში გადმოიტანეთ, ეს არ არის ისტორია, როგორც ზღაპარი, ხო? საკმაოდ მძიმე თემაა და საინტერესოა თვითონ საფრანგეთში ამ თემას როგორ აღიქვამ ხოლმე. მეც აი ამ თემას რომ ამზადებ ხოლმე და ყვები და ბევრჯერ ვიმეორებ, ყოველ მოყოლის დროს რაღაც ახალი განცდა მეუფლება, ცუდი განცდა, იმიტომ რომ ამას რო წარმოიდგინე რეალურად, ძალიან ძნელია, ხო? შენ ვიღაცამ გითხას, არც კითხოს რომ დამნაშავე ხარ თუ არა, რამე თქვი თუ არა, პირდაპირ მოგისაჯონ სიკვდილი, ხო? ასე გააკეთა რობესპიერმა, პოლიტიკური ლიდერები, მოწინააღმდეგეები მოიშორა და ფაქტობრივად ამ ყველაფერს მოჰყვა ის, რომ 1794 წლის უკვე ივლისში, მარტი-აპრილის შემდეგ, რაც ეს ორი ადამიანი, ებერტი ებერტისტები, დანტონი დანტონისტები აიყვანა, ამ უკანასკნელს თვითონ რობესპიერს, როგორც გითხარით, ჭაობმა უკვე წერტილი დაუსვა. ჭაობი იყო პარტია, ზომიერი პარტია, რომელმაც ვეღარ მოითმინა და ფაქტობრივად ხალხმაც აღარ მოუთმინა უკვე ამ რობესპიერს ასეთი რევოლუციური მდგომარეობის და დიქტატურის დამყარება, რისთვისაც იყვნენ იგივე დამყარდა ფაქტობრივად ოღონდ კუბში განვითარებული, აყვანილი. და 1794 წლის 27 ივლის, ეს იყო 9 თერმიდორი, თვიურად მოგეხსენება თქვენ, რომ
როცა ახალი კალენდარული სისტემა შეიქმნა 1791 წლის 21 სექტემბერს, ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე კალენდარული სისტემის, ანუ ათვლის ახალი ერის დაწყება და ნულიდან ათვლა დაიწყეს კალენდარული სისტემის და აღარ გაგრძელდა 1791 წელი. ნულიდან დაიწყეს და თვეებს სხვა სახელები დაერქვა, ამ ნაებს გაჩვენებთ უშუალოდ რა დაერქვა. და 1794 წლის 27 ივლისს აიყვანეს გილიოტინაზე რობესპიერი, დააპატიმრეს მისი ყველა მომხრე, დაახლოებით 82 დეპუტატი მასთან ერთად დააპატიმრეს. მის მიერვე გამოცემულ აი ამ კანონზე, რომლითაც გაუქმდა სასამართლო და პირდაპირ დასჯა მიესაჯა ნებისმიერ ადამიანს, ანუ დაცვის უფლება, რომელიც გაუქმდა კანონით, ხო? აი ამ თავისივე გამოცემული კანონით გაასამართლეს და არც კი დაიცვეს რატომ გასამართლებ, თუ არც კი უთხრეს რატომ უნდა დაგსაჯოს სიკვდილითო, იმიტომ რომ თვითონვე გამოსცა ეს კანონი. და ფაქტობრივად რობესპიერს თავი მოჰკვეთეს, აიყვანეს გილიოტინაზე და იმ მიზნით, რომ ეს დიქტატურა ყველასთვის დასანახი და წერტილდასახლება და რომელიც ყავდა, ესენი დააპატიმროს და გილიოტინაზე სანამ ავიდოდნენ ეს ორივე, ხო, თავი მოიკლეს წინასწარ, რადგან არ უნდოდათ ეს განცდა, ეს რომ რაღაცა გეცემა თავზე და აი ესე გაკანკალებაა, ხო, მე ძალიან ცუდი რაღაცაა ხა გილიოტინაზე. არის ერთგვარი ვიდეოები, დევს ამას, სამომავლოდ გაგიზიარებთ გვერდზე. აი ეს განცდა და ტკივილი, რომ არ გაეცადათ, განეცადათ, თავი მოიკლეს და უფრო მეტი შურისძიებისთვის ჭაობის წევრებმა და სანკიულოტებმა არაპატიეს რობესპიერს და სანამ მას თავს მოჰკვეთნენ, მისი ძმა, მკვდარი და ძმა ხელახლა აიყვანეს უკვე გარდაცვლილები და იმათ მკვდარებს თავი მოჰკვეთეს. ნუ სასაცილოა ერთი შეხედვით, მაგრამ ძალიან საზარელი ფაქტებია. წარმოიდგინეთ, აი ეს რეალობაში ხდებოდეს, ხო? მაშასადამე რობესპიერი დაისაჯა აი ამ ყველაფრისთვის, რაზეც ახლა ვსაუბრობ და ამას მოჰყვა ცხადია უკვე შემდგომი რევოლუციური აქტები. ახლა რა რევოლუციური აქტები? ეს მე ცოტა გავუსწარი მოვლენებს წინ და უნდა ვთქვა, რომ ებერტი, რომელიც ეს უკანასკნელი აგერ გილიოტინაზე აიყვანა, რა ქვია, რობესპიერმა, მანამდე მან გამოსცა და დაიწყო დექრისტიანიზაცია, ანუ ჩამოართვეს საეკლესიო მიწები სამღვდელოებას, გაანადგურეს სიმბოლოები, ყველა ხელოვნების ნიმუში, რაც კი შექმნილიყო ქრისტიანული მიმართულებით, ებერტრა და ებერტისტებმა ყველაფერი გაანადგურეს, კალენდარი შეცვალეს, ღვდლები დახოცეს, ყველანი გილიოტინაზე აიყვანეს და კათოლიციზმი შეიცვალა გონიერების ათეისტური კულტით და უმაღლესი არსების დეისტური კულტით. ათეისტური, დეისტური ღმერთი გაუქმდა. ფაქტობრივად და უმაღლესი არსების ფესტივალი, რაც არის აგერ აშენებული, მოვიდა, ეს არის ღვთისმშობლის ტაძარი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ დაიწყო. აი ეს ტაძარი აშენებულია სწორედ ამ პერიოდში და მოვიდა გონიერების ტაძარი, წმინდა თავისუფლება, იცხოვრე ამ ტაძარში, გახდი ფრანგი ხალხის ქალღმერთი და ფაქტობრივად ეს ღვთისმშობლის ტაძარი გარდაიქმნა რაღაც დეისტურ და ათეისტურ კულტად, სადაც ხალხი მიდიოდა და ეს კათოლიკური ეკლესია უკავშირდებოდა რეალურ ან პოტენციურ კონტრრევოლუციას, ანუ მის ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებული ყველა ადამიანი ჩაითვალა ცრუ მორწმუნედ რაღაც ძველ ფეოდალურ რელიგიური წევრის სექტად გამოცხადდა და აიკრძალა კათოლიციზმი ფაქტობრივად და ამიტომ იყო რომ ნაპოლეონმა 1801 წელს კონკორდატი გააფორმა კათოლიკურ ეკლესიასთან და ფრანგების უმრავლესობის რელიგიად გამოაცხადა, რატომ უნდოდა თუ არ უნდოდა ნაპოლეონს რელიგია მხარს უჭერდა მაინც. ამას ისიც დაემატა, რომ 1793 წლის 5 ოქტომბერს მიღებულ იქნა არაქრისტიანული რევოლუციური კალენდარი, რომელიც დაფუძნებული იყო 10 დღიანი კვირების საფუძველზე, კვირაში იყო 10 დღე. წარმოიდგინეთ, დაბრუნდეთ საფრანგეთის რევოლუციის დროს, 10 დღე გვექნება კვირაში და მერე უკვე მეტი თავისუფლება გქნება. კერძოდ, ეს იყო ვენდიმიერ ბრიუმერი, თქვენთვის კარგად ცნობილი თერმიდორი, რაც დაგისახელეთ, ასევე ბრიუმერსაც შეხვდებით, 18 ბრიუმერის გადატრიალება 22 ოქტომბერიდან
20 ნოემბრამდე იყო 22 სექტემბერი 21 ოქტომბერი ასე მიყვებოდა თვეები და ეს თველი ნისლი ყინვა თოვლი წვიმა ქარი ეს იყო სეზონების მიხედვით დაყოფილი თვე კალენდარული სისტემა რომელიც 1791 წლის 21 სექტემბრიდან ასე აი ამ კალენდრით არსებობდნენ ფრანგები და ეს ცნობილი მარია ანტუნიეტა სიკვდილით დასჯა როგორ მიჰყავთ იგი და აგერ არის ეს სცენაც დახატული მარია ანტუნიეტას გილიოტინაზე მისვლა სიტყვებით ჩემო ტკბილო მეუღლე მოვდივარ შენთან შესაერთებლად ვინ იყო მარია ანტუნიეტას მეუღლე ალბათ კარგად იცით ეს იყო ლუი მე-16 რომელსაც მის მიერვე დაპატენტებულ გილიოტინაზე მოუწია ასვლა და თავი მოკვეთეს და მისი მეუღლეც აი ამ გილიოტინას ემსხვერპლა და ფაქტობრივად ამ სიტყვებით დაასრულა მე წერა ნამუნარი დიწაგი კითხეთ წერილიდან რომ მის წერა ლუი მე-16-ის დას რომ ეს იყო სასჯელი არა ჩემთვის არამედ დამნაშავეთათვის ვინც უშუალოდ ეს სასჯელი მომისაჯა ხო აი აქ ახლა უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტორი რომ უკვე ახალი ფიგურა სჭირდება მოსახლეობას რობესპიერი დაისაჯა ჟირონდისტები გადააგდეს ლუი მე-16-ს მკვდარია მარია ანტუანეტა დედოფალი მოკლეს ხო ანუ ვიღაც ახალი სჭირდება ხო საზოგადოებას და ეს გახდა ვინ თუ არა ნაპოლეონი ფაქტობრივად ნაპოლეონ ბონაპარტი იყო ის ადამიანი რომელმაც შექმნა ასეთი რაღაც ფაქტობრივად რობესპიერის დიქტატურის აღსასრულის შემდეგ ძალაუფლება გადავიდა ჯერ კონვენტის ხელში ეს იყო ცენტრი ზომიერი პოლიტიკური ძალების ხელში გადავიდა ამჯერად კანონმდებლობას უკვე საკუთრი უმრავლესობა განსაზღვრავდა და არა ის იაკობინელთა ეს იყო რა ერქვა არა იაკობინელთა თუ ჟირონდისტთა და ცალკეული ფრაქციები რომლებიც ეს მანამდე ხდებოდა და ფაქტობრივად საკანონმდებლო ორგანოში რეალურად უმცირესობას წარმოადგენდნენ ზომიერები ეს პარტიის წევრები კერძოდ იაკობინელები და ჟირონდისტები რომლებიც ციკლით დასაჯეს ნაპოლეონის სიტყვებია დღიურიდან 1816 წელს არის ამოღებული მე ამოვავსე ანარქიის უფსკრული მე შევიტანე წესრიგი ქაოსში, მე გავაკეთილშობილე რევოლუცია. Ну, ამ სიტყვებს რომ მოусმენ, ცხადია, რომ ნაპოლეონი იყო ის ადამიანი, რომელმაც თქვა სიტყვები ხალხს ჭირდება ერთი ლიდერი და ერთი მახვილი. თუმცა ეს ყველაფერი თავი როდის გამოიჩინა? ეს 1793 წლის 18 დეკემბერი, როცა ტულონის ალყა დასრულდა და ნაპოლეონ ბონაპარტმა მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა, გაყარა ფაქტობრივად ბრიტანული ფლოტი პორტიდან და 24 წლის ასაკში ეს იყო ეროვნული გმირი. აქ საუბარია უშუალოდ როცა იგი იწყებს იტალიის წინააღმდეგობას, ამას მოყვა უკვე რაც ჩვენ უკვე კარგად გავიარეთ 1794 წლის 27 ივლისი თერმიდორიანული გადატრიალება, როცა მოხდა რობესპიერის სიკვდილით დასჯა, ხო? ეს გითხარით უკვე როგორი მდგომარეობა იყო, დასრულდა ტერორი, მასობრივი სიკვდილით დასჯა რობესპიერი პოლიტიკური მხარდაჭერის დაკარგვამდე მიიყვანა და ფაქტობრივად ეს უკანასკნელი და კიდე 82 მიმდევარი მისი და ათასობით პატიმარი გაათავისუფლეს, რომელიც რობესპიერის რეპრესიებს შეეწირა და თვითონ რობესპიერი სიკვდილით დაისაჯა. 1795 წელი დადგა, 1795 წლის წლიდან ფაქტობრივად უახლოესი რევოლუციური წარსულიდან გამოცდილებიდან გამომდინარე განსაკუთრებით სანკიულოტების ძალადობისა და იაკობინელების ტერორის გათვალისწინებით კონსტიტუცია პირველად მოქალაქეთა უფლებებთან ერთად მათ მოვალეობასაც განსაზღვრავდა ეს იყო კანონისა და ხელშეუხებლობის პატივისცემა კერძოდ ფაქტობრივად 1795 5 ოქტომბერი როცა განრისხებული ბრბო რევოლუციური მთავრობის დამხობით ემუქრებოდა ანუ ეს ბრბო არის ის ბრბო რომელიც იაკობინელებს უჭერდნენ მხარს და ეს უკანასკნელი ნაპოლეონმა ქვემეხებით სროლით მოიგერია და ხალხის გაყარა იქედან და მთავრობა გადაარჩინა და ფაქტობრივად აი ამ ყოლაფრის შემდეგ ნაპოლეონმა მოიპოვა ეროვნული დიდება და მისმა ქორწინებამ ჟოზეფ დე ბოჰარნასთან იგი ახალ სოციალურ სიმაღლეზე აიყვანა და ფაქტობრივად დაიწყო მეოთხე ფაზა პირველი რესპუბლიკა ეს ზომიერი დირექტორების ხანა
ხო, როცა უშუალოდ იწყება ნაპოლეონის მმართველობა 1795-16 წლები, ესა შემოტევებისაგან რესპუბლიკის ხსნა, თერმიდონიალთა ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ რევოლუციური არმიის დახმარებით შეძლო. ეს შემოტევები კერძოდ აქ იგულისხმება და ამას მალე გავივლით, ეს კერძოდ არის მას შემდეგ რაც ნაპოლეონმა დაიწყო დირექტორიაში მართლობა და ამას უნდა დაუმატოთ ისიც რომ გარეშე მტრები როგორც ასეთი საფრანგეთს ძალიან დიდ ცუდ მდგომარეობაში აყენებდნენ და 1795 წლის შემოდგომაზე ფაქტობრივად სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა ჰქონდათ უშუალოდ შიგნითაც მონარქისტებს 1796 წლის მაისში შეთქმულება მოაწყვეს და უკიდურესად მემარცხენე ეგალიტარისტ ბაბეფის მომხრეებმა კერძოდ ეგალიტე ნიშნავს თანასწორობას და ბაბეფი და მისი მომხრეები ჭეშმარიტი თანასწორობას და საკუთრების უარყოფას მოითხოვდნენ და ფაქტობრივად აი ამ არეულ დარეულობებმა ბაბეფმა, ეგალიტარისტებმა, მონარქისტებმა ნაპოლეონის წინააღმდეგ დაიწყეს ბრძოლა. აქეთ კიდევ ბრიტანეთი საფრანგეთს გაჩაღებული აქვს ომი იტალიის ტერიტორიებზე, იქეთ გადანაწილების პოლიტიკა როგორც ასეთი და რთული მდგომარეობა შექმნილი და აი ამ დროს გამოჩნდა ეს კორსიკელი გენერალი ნაპოლეონი, რომელმაც ფაქტობრივად დაიწყო დირექტორიის მართლობა, რომელიც ეს დირექტორიის ცნობარი გამოსცა უკვე 1795 წლის 26 ოქტომბერს, ეს იყო ეროვნული კონვენციის დასრულება, როგორც ასეთი, რომელიც დაფუძნებულია შეზღუდულ დემოკრატიაზე და აი ამ შეზღუდულ დემოკრატიას ხარს უჭერდა ძალიან მცირე ნაწილი, დაახლოებით 30,000 მდიდარი ადამიანი უჭერდა მხარს. ანუ რა ხდება ეხა რომ არ აგრიოთ ამ მოვლენებში? იაკობინერთა დიქტატურა დასრულდა, სათავეში მოვიდა დირექტორია 1795 წლის 26 ოქტომბერს. მათ გააფორმეს ეროვნული კონვენცია და ასრულეს ეს ეროვნული კონვენცია ითვალისწინებდა ერთგვარ შეზღუდულ დემოკრატიულ მართლობას, რომელსაც ასევე მხარს უჭერდა ის მონარქისტები, ის ბაბეფი, ეგალიტარისტები და ასე შემდეგ. ეგალიტე ნიშნავს ფრანგულად თანასწორობას და ფაქტობრივად დირექტორიამ 30,000 კაცს მიანიჭა უფლება ხმის მიცემისა და ამ ყველაფერს მოყვა ისიც რომ შიდა არეულობა მოყვა და აი დირექტორიას ებრძვის უკვე გარეშე პარტიები. ხო, ამას დაუმატოთ ისიც რომ ნიდერლანდები დაიპყრეს 1795 წელს ამ დირექტორიის წევრებმა, კერძოდ ნაპოლეონი ედგა ამ სათავეში და ესპანეთმა და პრუსიამ თავის მხრივ დაანრღვიეს შვიდობა და 1795 წელს ნიდერლანდები დაიპყრეს ესპანეთმა და პრუსიამ. ამას მოყვა რა? აი აქა ნიდერლანდი. ამას მოყვებოდა რა? უშუალოდ საფრანგეთის განაპირა ზოლზე, საზაცხრო ზოლზე ახალი მტრის გამოჩენა და ფაქტობრივად 1796-97 წლებში დაიწყო ერთგვარად დიდიერი სამხედრო გამარჯვებების სულისკვეთება. კერძოდ აქ იგულისხმება ნაპოლეონ ბონაპარტმა დაიწყო და განდევნა ავსტრია იტალიიდან, აი აქედან ფაქტობრივად დაიწყო ნაპოლეონმა ავსტრიის განდევნა. ამ ყველაფერს მოყვა ის რომ მთელი რიგი დაპირისპირებები კერძოდ ანუ ნაპოლეონი ორ ფრონტზე იბრძოდა როგორც გარეთ ავსტრიასთან ან პრუსიასთან, ამავდროულად შიგნით ფაქტობრივად დიდიერი სახელწოდებით სამოქალაქო სულისკვეთებით დაიწყო ბრძოლა. სამოქალაქო ხელისუფლება ფაქტობრივად სულ უფრო მეტად დამოკიდებული ხდებოდა სამხედრო ძალაზე და ფაქტობრივად ამ ყველაფერს მოყვა ის რომ უშუალოდ ნაპოლეონმა ამ სამხედრო ძალით შეძლო დაძლევა სხვადასხვა შიდა კრიზისებისა, კერძოდ ეს იყო ფინანსური კრიზისის დაძლევის საკითხები და ქაღალდის ფულის სრული გაუფასურების პირობებში დირექტორიას ოქროსა და ვერცხლის ფული და სხვა მატერიალური რესურსები ესაჭიროებოდა და შესაბამისად
დაიწყო ახალი სამხედრო ჯარის ჩამოყალიბება და ეს სამხედრო ჯარი, რომელიც უშუალოდ სხვადასხვა ტერიტორიებზე ლაშქრობდა და იქედან ნადავლი შემოქონდა, უნდა გამხდარიყო მთავარი შემოსავლის წყარო. დირექტორია ფაქტობრივად მისი მერყევი პოლიტიკით ვერ უმკლავდებოდა ამავდროულად ქვეყანაში შექმნილ მძიმე ვითარებას და ყოფილი ჭაობის შიგნით მწიფდებოდა აზრი რევოლუციისათვის წერტილის დასმისა და მყარი ქმედებითი ხელისუფლების დამყარების შესახებ და ფაქტობრივად აი ამ დროს იჩენს თავს უკვე ვინ? ნაპოლეონ ბონაპარტი, სიტყვებით რომ წკითხარით, ეს იყო საჭიროა ერთი თავი და ერთი მახვილი, რომელიც ამ თავს დაემორჩილება. ასე გამოხატა ჭაობის ერთ-ერთმა ლიდერმა და დირექტორიის წევრმა CAS-მა თერმიდორიანთა ერთ-ერთი ნაწილის ახალი მისწრაფება იყო და ფაქტობრივად ამას დაემატა ის, რომ ნაპოლეონმა მოიპოვა ძალიან დიდი მხარდაჭერა, რადგან ლეგალურად კონსტიტუციის გადასვინჯა მხოლოდ 7 წლის შემდეგ შეიძლებოდა ძლიერი და სტაბილური მართლობის სისტემის შექმნის მომხრეებმა დაიწყეს მზადება სახელმწიფო გადატრიალებისთვის. შეირჩა ერთი მახვილის როლის შემსრულებელიც, ეს იყო ნაპოლეონ ბონაპარტი და ნაპოლეონ ბონაპარტმა 1769-1830 წლებში, რომელიც მოღვაწეობდა და არსებობდა ამ სამყაროში, ეს იყო კორსიკელი არტილერიის გენერალი, შეჩერდა ასე ვთქვათ არჩევანი, სწორედ მისი წყალობით შეძლო თავის დროზე დირექტორია მონარქისტული სახელმწიფოს გადატრიალების მცდელობის ალაგმა, რაც წეღან ვისაუბრე, ამავდროულად სამსახურისთვის, ამ გაწეული სამსახურისთვის ჯილდოდ ნაპოლეონმა იტალიაში მოქმედი ფრანგული არმიის მთავარსარდლობა მიიღო და აი ეს ბრძოლა, რაც ახლა რუკაზე მოცემული, სწორედ ნაპოლეონის მიერ ასე ვთქვათ განდევნილი ავსტრიელები იტალიიდან და ფაქტობრივად მისმა პირველმა დამოუკიდებელმა კამპანიამ ნაპოლეონს ძალიან დიდი სამხედრო წარმატება მოუტანა და სახელი გაუთქვა მცირე ძალებით, დაახლოებით აი ამ ბრძოლაში სულ 38,000 ჯარისკაცით, რაც რიცხობრივად თითქმის ორჯერ ნაკლები იყო მოწინააღმდეგე ავსტრიისა და პიემონტის ჯარზე. შეძლო საფრანგეთის რესპუბლიკის წინააღმდეგ შეკრული კოალიციის ერთ-ერთი მთავარი მონაწილის ავსტრიის ჯარების დამარცხება და აიძულა ავსტრიის იმპერატორი ზავიდაედო მასთან, რომელიც კამპოპორიოს ზავითაა ცნობილი, 1799 წელს გაფორმდა. ავსტრია ფაქტობრივად კარგავდა ტერიტორიებს იტალიაში და აი ეს მთლიანი ტერიტორიები, რასაც ახლა მწვანე ფონზე ხედავთ თქვენ, დაკარგა იტალიაში ავსტრიამ, ოღონდ ვენეციის გარდა, და ეს აღიარებდა ავსტრია იქ შექმნილ ფრანგული რესპუბლიკის შვილობილ რესპუბლიკას. მოგეხსენება, ნაპოლეონმა ერთგვარი ნაპოლეონიდები დაამყარა, ხო? მაგრამ წარუმატებლად დასრულდა ნაპოლეონის ეგვიპტის კამპანია, რომელიც დირექტორიამ წამოიწყო კიდევ ერთი მოწინააღმდეგის ინგლისისთვის დარტყმის მისაყენებლად და ეს მოხდა 1798 წელს, როცა იგი უშუალოდ შეიჭრა ნაპოლეონი ეგვიპტეში და სწორედ იქ აღმოაჩინა როზეტის ქვა და როზეტის ქვა აღმოაჩინა და გაშიფრა. ეს იყო ფრანსუა შამპოლეონი, რომელმაც გაშიფრა. ძალიან საინტერესოა, ფრანსუა შამპოლეონს დასწინოდნენ, რომ აქ იეროგლიფები ეწერა ამ როზეტის ქვაზე, მინდა გითხრათ, და ეს ნაპოლეონმა წამოიღო ეგვიპტეში ლაშქრობის დროს, როცა ინგლისთვის დარტყმა უნდა მიეყენებინა, მაგრამ როგორც გითხარით, წარუმატებლად დასრულდა ეს ლაშქრობა და ეს როზეტის ქვა წამოიღო და ფრანსუა შამპოლეონი იყო ის ადამიანი, რომელმაც პირველად გაშიფრა, მე მგონი თარიღი თუ სწორად მახსოვს, ეს არის 1829 წელი, როცა ეგვიპტოლოგია როგორც მიმდინარეობა დამყარდა და დაიწყო მსოფლიოში არსებობამ და ფრანსუა შამპოლეონი მიდიოდა სახლისკენ საღამოს, როცა თქვა რა უნდა იყოს ეს წარწერები, რა ხატები იყო და როცა თქვა რომ ეს შეიძლება იყოს ასოები, ნუ კრებაზე, საერთო მეცნიერთა კრებაზე ძალიან დასცინეს და საბოლოო ჯამში დიდი ხნის შემდეგ კიდევ ერთმა მეცნიერმა გამოიკვლია და დადასტურდა რომ ესენი იყვნენ, ეს იყო იეროგლიფები როზეტის ქვაზე დაწერილი და ფაქტობრივად ფრანსუა შამპოლეონი იყო ფუძემდებელი ამისი. ხო,
ანუ რითი თქმა მინდა როზეტის ქვა არის ერთ-ერთი დიდი აღმოჩენა ნაპოლეონის რომელიც ეგვიპტის დაკავებით საფრანგეთის თავრობა თავის ხმელთაშუა ზღვაზე კონტროლის დაწესებას და ინგლისისთვის კოლონიებისგან მიმავალი გზის მოჭრას ითვალისწინებდა და იქედან რა დარჩა როზეტის ქვა მხოლოდ და მხოლოდ საბოლოო ჯამში ეს მიზანი რაც ჰქონდა ვერაფერი ვერ გამოვიდა ვარაუდობდნენ ყოველ შემთხვევაში რომ გამოვიდოდა მაგრამ არ გამოვიდა ნაპოლეონის არმია მართალია გაიმარჯვა ხმელეთზე კერძოდ ეს 1798 წლის 21 ივლისი ნაპოლეონის ჯარმა როცა გაანადგურა მამლუქები пирамиდებთან ბრძოლაში და კაირო დაიკავა ხო მაგრამ დამარცხდა ინგლისელებთან საზღვაო ბრძოლაში ეს იყო აბუკირთან 1798 წლის 1 აგვისტოს ინგლისის საზღვაო ესკადრამ როცა ადმირალ ნენსონის მეთაურობით გაანადგურა ფრანგული სამხედრო ხომალდები მინდა გითხრათ რომ აბუკირთან ბრძოლა შემხვდა ზუსტად მასწავლებლის გამოცდაზე და არ ვიცოდი სამწუხარო დამახსოვდა და ინტუიციით გავიხსენე 1799 წელი და ფაქტობრივად 1798 წლის 1 აგვისტო და რაღაცა გადავრჩი აი ამ იმაზე ხო იმის შემდეგ დამამახსოვრდა ეს აბუკირთან ბრძოლა როცა საფრანგეთი ნაპოლეონი ინგლის საზღვაო ბრძოლაში უპირისპირდება და აი ამ ბრძოლაში დამარცხდა და ეს იყო ეგვიპტური კამპანიის კრახი მაგრამ აქ ერთი რაღაც უნდა აღინიშნოს 1799 წლის 9 ნოემბერს ანუ 18 ბრიუმელის გადატრიალება ნაპოლეონის მიერ საკონსულოში გადაწყვიტა ეს ხუთი დირექტორია რომელიც მართავდა მასთან ერთად კიდევ შეემცირებინა ფაქტობრივად ნაპოლეონის ჯარმა ნაპოლეონმა დატოვა ჯარი ეგვიპტეში გაანება თავი და წამოვიდა პარიში, შეუერთდა იგი იქ პარიში უშუალოდ შეთქმულებას, ეს იყო სახელმწიფო გადატრიალების ჩასატარებლად და შეთქმულება იყო დირექტორიის დამხობის ხელისუფლების ხელში ჩასაგდებად და ახალი მთავრობის დასაარსებლად. ამ ყველაფერმა უკვე ცხადია ნაპოლეონის ერის დასაწყისის პირველი ფურცელი დაწერა და სიტყვებით დაიწყო ნაპოლეონმა შემდეგი მართლობა მოქალაქენო რევოლუცია დასრულდა ნაპოლეონი იყო პირველი კონსული რომელიც დასახელდა პირველ კონსულად და დიქტატორულ ძალაუფლებას ფლობდა გაცილებით მეტი ძალაუფლებით ვიდრე ოდესმე საფრანგეთის რომელიმე მეფე ფლობდა რევოლუცია დასრულდა მე ვარ რევოლუცია 1799 წლის 18 ბრიუმერი გეგმა განხორციელდა ძალაუფლება ფორმალურად სამი კონსულის ფაქტობრივად კი პირველი კონსულის ნაპოლეონ ბონაპარტის ხელში გადავიდა და ფაქტობრივად დაიწყო უკვე ნაპოლეონის ეპოქა როდის 1798 წლის 9 ნოემბერს როდის 1799 წლის 9 ნოემბერს კარგად დაიმახსოვრეთ და აგერ ბრიტანული კარიკატურაც კი მიუძღვნეს ბრიტანელებმა ბრიტანული კარიკატურა ნაპოლეონის გადატრიალების შესახებ 1799 წელს აი როგორ აშინებს თითქოს და იგი ხალხს ამ შემთხვევაში და აქ უნდა იყოს მთელი რევოლუციური რევოლუციური რეფორმები კერძოდ აქ იყო რა შედეგი მოუტანა ამ რევოლუციამ საფრანგეთს აქ აი ჩამოწერილი მაქვს ესა ფეოდალიზმი გაუქმდა გამოიცა ადამიანისა და მოქალაქეების უფლებათა დეკლარაცია ეს სამი თავისუფლებათა სწორობა ძმობა მოგეხსენება თითით ეს პროტესტანტებსა და ებრაელებს მიენიჭათ იურიდიული თანასწორობა ეკლესია და სახელმწიფო ოფიციალურად გაიყო კოლონიებში გაუქმდა მონობა ქრისტიანული კალენდარი შეიცვალა რაციონალურ რევოლუციურ კალენდრით რაზეც წეღან გესაუბრეთ 7 დღის ნაცვლად 10 დღე გახდა მიღებულია რაციონალური მეტრული სისტემა დაინერგა ლა მარსელიეზა საფრანგეთის ჰიმნი და სამფეროვანი დროშა გაათავისუფლეს განქორწინების კანონები უფასო დაწყებითი სკოლის განათლება ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა და მიღებული იქნა ნაპოლეონის საფრანგეთის სამოქალაქო სამართლის კოდექსი როდის 1804 წელს ანუ
ეს არის ძალიან დიდი მოვლენა, ხო, საფრანგეთის რევოლუცია ძალიან გამეწერა ლაივი, მაგრამ კიდე ერთი პრეზენტაცია უნდა გაჩვენოთ, ეს აუშვოდ ნაპოლეონის მართლობა ძალიან მცირედ მოგიყვებით ამაზეც, რომ დავასრულო ეს თავი და შემდგომ ვენის კონგრესი გადაგვრჩება განსახილველი. ფაქტობრივად ეს რევოლუცია ერთი მხრივ აი ეს რაც ჩამოთვალე, ხო, არის ძალიან კარგი და ამ რევოლუციამ მოუტანა საფრანგეთს ძალიან ბევრი დადებითი, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობით მატერიალური ზიანი მიაყენა. წარმოიდგინეთ, მთელი 10 წლის განმავლობაში ფაქტობრივად ეს იყო რაღაცა გადაბმული რევოლუციური ანარქია, შიმშილობა, ხოცვაჟლეტა და დიქტატურა, ხო, დიქტატურა, რომელიც გასდა ყველანაირ ადამიანურ ფარგლებს, კუდრებიც კი ხელმეორე დაიყვანა გილიოტინაზე და ამ ყველაფერმა, როგორც აღნიშნეთ, რთული და ძალიან ცუდი სიტუაცია შექმნა, მაგრამ დაიწყო ახალი ერა, ნაპოლეონის ეპოქა, რომელიც 1800 წლიდან 1801 წლიდან მე-19 საუკუნის დასაწყისი ფაქტორად ევროპაში ნაპოლეონის ჰეგემონობა, მართლობა, როგორც ასე იგი და სწორედ ნაპოლეონი იყო ის ადამიანი, რომელმაც ძირეული და გარდამტეხი ცვლილებები მოუტანა საფრანგეთს. ფაქტობრივად დაიწყო უშუალოდ რა. მან შექმნა ისეთი სამართლო სისტემა, ანუ მე ხო გითხარით, ანუ ნაპოლეონი გახდა ისეთი ადამიანი, რომელიც არავის ისეთი დიქტატორი გახდა, რომელიც არასდროს არ ყოფილა არც ერთი საფრანგეთის მეფე, ხო? ისეთი ხალხის ნდობა მოიპოვა, რომელიც არასდროს არ ქონია არც ერთ საფრანგეთის მეფეს. ეხლა ვეღარ პოულობ ამ პრეზენტაციას, სად წავიდა, გამზადებული მქონდა. ხო, და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა შექმნა სრულიად ახალი მოდელი, ვითომ დემოკრატიული, ფარულად დიქტატორული და აქ მთელი რიგი ისინი დაიწყო. ახლა ნახოთ ეს პრეზენტაციას. ესე იგი, ნაპოლეონი გახდა დიქტატორი, მართველი, კერძოდ მოქალაქენო რევოლუცია დასრულდა, ამ სიტყვებით იწყებს იგი რევოლუცია მე ვარ და მოკლედ რომ განვიხილოთ, ესე იგი 1799 წელი 1791 წლამდე იყო აბსოლუტიზმის დამხობა, 1791-1793 წლები იყო იაკობინელთა მართლობა, 1793 წლიდან 1799 წლის 9 ნოემბრამდე იყო ზომიერი პარტია დირექტორიას მართლობა და 1799 წლიდან 1815 წლამდე არის ნაპოლეონის ეპოქა. 18 ბრიუმერის გადატრიალებით ფაქტობრივად დაიწყო მართლობა. პირველი რაც მან გააკეთა, ის იყო საკანონმდებლო ხელისუფლება, მთავრობის კანონპროექტის დამტკიცება, რომელიც იყო მის მიერ უშუალოდ არჩეული და პირადად აკონტროლებდა ამ ყველაფერს, მაგრამ წარმოადგენთ ორგანო, რომელიც უშუალოდ არჩეული იყო ხალხის მასებისგან და ხალხი ირჩევდა ორ წარმომადგენელს წარმოადგენთ ორგანოში, იყო ერთ-ერთი პლუსი ხალხის თვალში. ამავდროულად რა გააკეთა მან? ერთგვარი რეფერენდუმი, სახალხო რეფერენდუმი, პლებისციტი ჩაატარა. აი დღესაც იყო პლებისციტზე საუბარი, მინდა გითხრათ, და ეს რეფერენდუმი იყო საერთო სახალხო გამოკითხვა, კითხვით გინდათ თუ არა ნაპოლეონი ფრანგების იმპერატორი გახდეს და ცხადი ამან მოიპოვა ძალიან დიდი გამოხმაურება ფრანგი ხალხის მხრიდან, ხალხი იყო დაღლილი ჯერ პირველი ამ რევოლუციებით, აღარ შეეძლოთ მოკლედ, და უნდოდათ ისეთი ადამიანი, ვინც გაუძღებოდა ერთი ადამიანი, ერთი ლიდერი და ერთი მახვილი, რომელიც ამ ყველაფერს წერტილს დაუსვავს და შესაბამისად ეს რეფერენდუმი იყო კიდევ ერთი ვაი დემოკრატიული, ვითომ დემოკრატიული, ასე ვთქვათ, რეფორმა, რომელიც ნაპოლეონმა, რეფორმა არა, ნაბიჯი, რომელიც ნაპოლეონმა გააკეთა ფრანგი ხალხის გულის მოსაგებად, მოიგო გული, მინდა გითხრათ, და დირექტორია, რომელიც მან გადააგდო და დაამყარა დიქტატურა, იმდენად, როგორც გითხარით, ხაზი გაუსვირ, ისეთი დიქტატურა დაამყარა, რომელიც არასდროს არც ერთ საფრანგეთის მეფეს არ ქონია, და ეს ყველაფერი იყო ხალხის მიერ ნებადართული. რა არის დიქტატურა? ხალხის ნებით ღვთის ბოძებული ბჭყალებში ღმერთისგან ბოძებული ძალაუფლება. აი ასეთი იყო ზუსტად ნაპოლეონი,
და გაინაღდა ყველაფერი. 1804 წელს ნაპოლეონი ფრანგების იმპერატორად ეკურთხა, 1801 წელს ვატიკანთან კონკორდატი გააფორმა და კათოლიციზმი ფრანგების საყოველთაო უმრავლესობის რელიგიად იქცა და ფაქტობრივად ეს იყო რა ეკლესიის ანუ ღმერთის კურთხევა ბჭალებში და ფრანგების იმპერატორობა 1804 წელს უკვე ანუ ხალხის კურთხევა, ღმერთისა და ხალხის კურთხევა ამან მისცა ნაპოლეონს იმის უფლებას, რომ პრესაზე გარკვეული შეზღუდვები დაეწესებინა და ნუ 1802 წელს კიდევ, ესე იგი ქრონოლოგიურად რო მივყვეთ არაგრიოთ, 1801 წელს კონკორდატი გაფორმდა კათოლიკური ეკლესიასთან, 1802 წელს ნაპოლეონი სამუდამო პირველ კონსულად აირჩიეს სახალხო პლებისციტით, რეფერენდუმით, 1804 წელს კიდევ ფრანგების იმპერატორად ეკურთხა და ამავე წელს გამოსცა მისი სამოქალაქო კოდექსი და ეს სამოქალაქო კოდექსის არსი და მნიშვნელობა რომ გაგაცნოთ, მის სიტყვებს და დავიხმარ ნაპოლეონმა თქვა რომ ჩემი ყველაზე დიდი დამსახურება არის ის არა 40 მოგებული ბრძოლა, არამედ სამოქალაქო კოდექსი, რომელიც მე შევქმენი. ანუ ეს სამოქალაქო კოდექსი იყო ისეთი ვითომ დემოკრატიული დაბალანსებული ყველაფრით გათანასწორებული ფრანგ ხალხზე მორგებული კოდექსი, რომელიც საფრანგეთში ახალ სისტემას და რაღაცას ქმნიდა და ამ სისტემამ ძალიან დადებით შედეგები მოუტანა საბოლოო ჯამში ნაპოლეონს. და მე წეღან ვახსენე, ეს იყო ნაპოლეონიდები, ხო? ფაქტობრივად აი ეს აიტალიის ტერიტორია, რომლის დაპყრობაც ჯერ კიდევ 1798-17 წლიდან დაიწყო ნაპოლეონმა, ხო? და აი ამ ტერიტორიებზე, რასაც თქვენ ხედავთ, დაიწყო ნაპოლეონიდების, ანუ მისი ნათესავების ყველაზე უახლოესი ადამიანების ნაცნობების სანდოპირების დანიშნა და პატარ-პატარა ტერიტორიებზე მართლობა ნაპოლეონიდი, მაგალითად აი ეს ერთი ნაპოლეონიდი, მეორე ნაპოლეონიდი, ანუ მისთვის სანდოპირები ინიშნებოდნენ აი ამ ტერიტორიებზე და ერთ-ერთი ასეთი იყო ნაპოლეონის ძმა ჟოზეფი, რომელიც ორივე სიცილიის მეფედ ეკურთხა. და რა იყო ეს ორივე სიცილიის მეფე? ანუ ერთი სიცილიის ორა ნეაპოლი და სიცილია ამ დროს უკვე ერთიანი იყო, ჯერ არ იყო ცალკე როგორც ასეთი. დაინიშნა ნეაპოლის მეფედ, მაგრამ 1805 წელს, მაგრამ რეალურად სიცილიაზე იყო ბრიტანული ფლოტი გამაგრებული და უბრალოდ იურიდიულად გაიფორმა, მაგრამ ფაქტობრივად, ანუ პრაქტიკულად მხოლოდ ნეაპოლი ეკუთვნოდა საფრანგეთს. სიცილია კიდე ბრიტანეთს ჰქონდა ხელში ჩაგდებული და ფაქტობრივად რა გამოიწვია ამ ყველაფერმა, ხო? ეს იყო დროებით ხაზის გასმა, რომ მაინც ჩემი გახდება ბრიტანეთთან და 1805 წელს ტრაფალგარის ბრძოლაში ფაქტობრივად მოხდა ეს კიდევ და საბოლოო ჯამში ნაპოლეონის ერა იწყება თავისი დიდი ლაშქრობებით, დიდი ბრძოლებით, რომელზეც დღეს აღარ გავამახვილებ ყურადღებას და აქ დავასრულებ საფრანგეთის არეული რევოლუციის დაწყნარებულად, ჩემს მიერ არეული რევოლუციას როგორც ასეთი დავაწყნარებ და უკვე შემდგომ ლაივს დავაანონსებ, როცა განვიხილავ ნაპოლეონის ეპოქას და შეგახსენებთ, რომ შემდგომ უკვე უნდა განვიხილოთ ცივი ომი. 4 ნაწილად იქნება ესეც, სხვადასხვა 4 ომი იყო და 4 ნაწილად განვიხილავ მეც. ძალიან გამეწელა ლაივი, მაგრამ ფიქრობ საინტერესო იყო, ვინც მიყურებდით, ძალიან დიდი მადლობა და თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ახლა დაგელოდებით რამოდენიმე წამი კიდევ და თუ არა და დავაშვებ დღევანდელ ლაივს. გამარჯობა დავით და ნახვამდის. თუ გიორგი ბოდიში აბუკირის ძეგლი დაუდგა, თურმე არსებობს რაღაც რაც ჩალამ არიცოდა. ხო, ლიზი, ნუ სამწუხაროდ აღარ მახსოვდა ეს და ნუ მე ძალიან კარგად დაამახსოვრდა ეს აბუკირის ბრძოლა, რომელიც ნაპოლეონს გადახდა ბრიტანელებთან საზღვაო ბრძოლაში. კარგით, მეგობრებო, როგორც ხვდები, კითხვები აღარ გაქვთ და დაგემშვიდობებით და აი ამ ლაივებზე რა ჩვენ განხილული გაქვს, აი ტვირთება ჯგუფში ტესტი. დროებით მომავალ შეხვედრამდე მადლობა, ვინც მეყურებს.